მოგესალმებით, მეგობრებო, ლობის ხედავთ, უკვე ყველაფერი გასაგები არის, ამ მატჩში უნდა ვიბრძოლოთ გლობალზე ასასვლელად მეგობრებთან ერთად, რომლებთანაც ერთად პირველად ვთამაშობ იდეაში კომპეტიტივს. Hello, სასტავი, როგორ ბრძანდებით? როგორ ხართ? რაც თავარია, ხართ თუ არა ხოთზე? კი, ბიჭო, როგორ ხო? სანამ ვიდეოს გავაგრძელებთ, მინდა გითხრათ, რომ CSGO უნეტი არის ჩვენი სპონსორი, სადაც შეგიძლიათ გახსნათ кейსები. გააკეთოთ ტრეიდაფები. და დააპგრეიდოთ რაიმე საინტერესო სკინზე. Come on. საწუხაროდ არ გავმართლა. ვინც აპირებთ ბედის ცდას, აუცილებლად აპდეიტი არის ჩემი პრომოკოდი, რომელიც არის 40%-იანი. დარჩენილი თანხით მოდი 4 ცალის წრაფი გავუშვათ. Ooh, done. შესანიშნავია. Oh my god. მე დანაშამ დედლი ვინგმენი ვითამაშეთ და მოგცა გლობალი პრინციპში რაღაც ყველაფერი კალკულეიტედ იყო, იმიტომ რომ ვითამაშე მე პირველი თამაში გლობალთან ერთად და იდეაში კალიბრაციის შემდეგ წესით უნდა მოეცა რა თქმა უნდა გლობალი, მაგრამ აქ შეიძლება ასე არ იყოს, იმიტომ რომ ორი სუპრემია, დანარჩენი გოლდები და ნახოთ მე საერთოდ აქამდე კალაშა ვიყავი და რა იქნება, როგორ იქნება, არ ვიცი. წავედით. ჩემი CSGO-ს თამაში შემოიფარგლება მხოლოდ იმით, რომ მაქვს ლამაზი სკინები, ლამაზი კოლექციები და ჩემი CSGO თამაში შემოიფარგლება იმით, რომ თამაშობ ღამის 12 საათიდან და სადამდეც გავკაჩავ, ერთ მონიტორზე მაქვს CSGO ჩართული, გვერდით ფილმი გაშვებული ან სერიალი და ესე უბრალოდ ვერთობი რა. მოიგებ, წავაგებ, არა აქ მნიშვნელობა, მთავარია რომ თამაში გლობალი. სულით გლობალი. თავარია რომ ჩემი მუღამი, აი, გამომდინარე იქით, კოლექცია მაქვს და რაღაცეებს ვაგროვებ რა. ასევე მუღამი მაქვს, რომ მედლისთვის ვიბრძოლო რა იდეაში, აი, community მედალი რო არის რა. Face-it-ზე ვერ აგროვებ ამ მედალს, ანუ ვერაფერადებ რა. Rank-ს არ გაძლევს რა, მაგრამ ჩემი თავარი მუღამი არის, რომ მაგალითად მომავალ წელს საავადოთ მექნება მეოთხე დონის მედალი რა. ეგეთი რაღაცეები მინდა რომ გავაკეთო ხოლმე და არ ვთამაშობ ამიტომ Face თუმცა ძალიან დიდ პატივს ცემ რა და აგერძმაო დღეს იმედია რომ ბიჭები დამეხმარებიან, თქვენ უნდა ისროლოთ, ჩემი იმედი არ გქონდეთ და ნახოთ რა გამოვა. სულეთ გლობალი რო ხარ უკვე გვეხმარებ. მე როგორც გავიგე რა, არის ეს სისტემა რაც გააკეთეს იმისთვის რომ ახალი მოთამაშე, ვინც შემოვა CSGO-ში და არ უთამაშია საერთოდ CSGO რა, იმას ესევე არ უნდა მისცეს კალაშა. აქამდე შესაძლებელი იყო რომ 10 თამაშის მერე მიეცა კალაშა. ეხა აუცილებლად თუ თამაში არ აქვს ნათამაშები, მისცემს პირველივეს რაღაცა გოლდნოვას ფარგლებში რა. ანუ 10 თამაში აღარაა საჭირო? აღარ 10 თამაში აღარაა საჭირო, შეიძლება 2 თამაში დაგადერანკოს რა. ეგ უფრო საინტერესო. ანუ მე თუ მკითხავ, 10 თამაში უკეთესია, თან ხო ბანიგედება ყოველი ორი მოგების მერე. და ნუ რეალურად გამოწვევა. აი, ეგ თავიდან ხო? ეგ ვაფშე სისულელე არის რა. აი, მე სისულელე. არა, არის სისულელე. არა, რატო არა? ანუ შეიძლება ერთი დღე გაგიმართოს, რაღაც კონფექსულადგე, შენი მოწინააღმდეგეები თანაცული კეტები შექმნენ და მაგით განისაზღვრო შენი თამაშის დონე. მაგრამ ცა 5 დღე, იმიტომ რომ 20-იანი განიგედება რა. 5 სხვადასხვა დღე კარგად თამაშობ და მე მაგის მიხედვით გაძლევს რა. ეგ უკვე რეალურია რა. ვიდრე ის რა ერთი რაღაც იღბლიანი დღეები, ხომ რავი ახლა. ანუ ისე არ შეიძლება დაიმთოს იმ დღეებში, როცა გათამაშეს, მაშინ იყო კარფეხზე ამ დღეზე და შენ. ხო და ეგ უკვე უფრო ნაკლებია შანსი. ვაუ, აზე ხარ, მე მაგაზე არ მიფიქრია. არ არის საჭირო ჩემი აზრით ესეთი მიდგომა საერთოდ. ისე ანტი სატრომასე გულით მიუძიან კარგი. ხო, აი, აი, რა მაგარი იქნება, პროსტა ტიპებს არ უნდა თამაშის ფული დახარჯონ რა. არა, გავერთოთ, რაც თავარია გავერთოთ რა. თან Windows-ი მოქვს ახალი გადაყენებული. NVIDIA-ს გქოს ავარაულით. ხო. აი, გადავნაწილდით მოთამაშები, დათვალეთ და სტრაფი როტაცია სწორი ინფო. B1. B3. გადავდივარ. Under-ში ჩადიან. არა, Under-ში ჩადიან. ორი კაცი გადავიდა B-ზე. ორი კაცია მარტო, ეი შენ. ერთი კაცი არის, ორი კაცი არის აქ. ეი, ეი, გადავა, დაიკიდე ძი. აქ დაპლენდეს. ერთი პარლასი არის, ერთი საიტზე. ნაის. საიტი მოკდა? კონი. კონს მიხედავ? ოჩა? მოკდა. მინდა ჩა. სად არის? ნინჯა ხო არა? კონექტორი. აა, всё, მოკალე. ჯანგლი არის. აი, ღეშენ არა უშო. всё, ტროპი არის. ой, арари. араш. მოკალე, მოკარგე. კარგია. ეტყობათ, რომ არიან გლობალები რა. მიდულს ისდავენ და რომ გავაჩეროთ. მე ცეცხლი მომაქვს. მეც მომაქვს ცეცხლი. აგინა. ერთი კაცი.
ბომბიანი. ბი ფლეში. წავდები. ანდელი სუპთან. ბია. ბომბიანი მოყალი. მინუსი. მოდი, მოდი, აქ იქნებიან. ბომბი აქ არის. მე უკვიდან მოვადგები თუ შევძელი. არ გინდა. აი, ხამოდიან. ალფი არის. ჩუ ჩუ ჩუ. შორტი არ შემოვიდეს. კიჩენი აიღეთ რა ვინმე. კიჩენიც აიღეთ. კიდე ერთი ახლა. ეგ ალფია. ოიც, არა, ეგ არის. მოხმო. ყველა აფსი. ოი, ზარე. ანდერი გაიქცა ერთი. უკან უყურეთ რომ უკვიდან არ დაყოდი. ძიო, იდექი აღარ გინდა შეტენა. ეგარი. ოპა, კარგი არის. ერთი კილი, ერთი ასისტი, ორ ხელში ცუდი არ არის. ჩემი. ესე რა, 7 წნარად არავინ არ ვეტენები, ზერნად არ იმაშვები. რამპი ერთი კაც. მე მგონი გავაწე. მოვა მოლოტოვებ. ვაუ. გადავედი აი. ლოუა, რამპი ლოუა. ანდერი. ხმალ გავიგე? კარგი, არა, დაემალე, всё, დაემალე. იმენა მაღლა დადის ჩემთან. ჯანგლი არ აიბოს, ისე ხილათ იყავს. ბლუ შენ დაემალე, ხო, შენ მოყავდა. ოკეი. კალაშს არ ვიღებ. ძიო, ალყა დაარტყი და დადექით რა. უეჭველი პალასია, ხო? კი, კი. ხო. კარგია. ავეპე ერთმა აიღოს, ვისაც უნდა. ოჰო, კარგად მიდის საქმე. მეჟორის ფინალი არის რა. იქიდან სიმპლი არის გიჟს გავს და სიმპლი და რეინი ერთად თამაშობენ, ისე გიჟები არის. ოი, ცუდი იყო. იმპო. აი, პოლისი ამიტომ მარცხნე, მარცხნე. გიო, ძით ვახლო შენთან. აი, ბიჭი. 4-0 შესანიშნავი. გამოლოტოვებ. დი. გადავიდე ბიზე? ჯობია. ბომბი შორძებდია. აა, შენი. აი, ბოლო უკან. დავა 3500 ელოგანა. ეს არ არის. ახლო შეკავს. არა უშ. კონტენტისთვის ახლა რაღაც ცოტა გავარტულო. ხო, ცოტა გავარტულო. აჰა, მე მოგც. მოსტა მე ვინდო გავარტულო. ოკეი, thank you. შენ ის უნდა უყურო გიო და მე მიც გავხედა. კაი, დადე. მაგლა არის აპორტში. ალასე ვერ გაზღვევთ რომ იცოდეთ. გიო, რამს უყურე რა. რამს არ უყურებ? ოკეი, ვიყურებ რამს. აპარტია. ბიზე? კი. კაი, ბია. ვიზე გადავედი. პალასი იყო ერთი კაცი. დაიკიდე. დაემალე. ტიკეტი ვდგები, დაემალე გიო. არა, რატო ვეთქვი? It's okay, it's okay. აი, crossfire easy, crossfire easy. easy. მე უკან არ დავადევინე თქვენ წინა. მოკლა, ლოუა, ძალიან ლოუა. კონექტორი. გამოხედე კონს რა. გამოხედე. 12. დაემალე. დაემალე. საღო, საღო, არის, არის. არა დააუეპე სპაუნი მაგ. აუ, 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 გვიანია. კაი, კაი, დაიკიდე. წავალე იზე ისე. სხვათა შორის აი SM4 მინდოდა რომ დამეთრია რა. მე ეგეც იქ დამიგდა შემთხვევაში. დეილი ფრი რო არ იქნა ვარ ხოლმე. ბი. კარია. სამგულიანი. აუ, არასწორი გაწყდა ის. ერთმანეთს არ უსწრებს. ლომოსი არი ხერთოს. ავებე პრინც ფრიმი რო გამოიჩინება რაღაც დასწაო. ხო. აუ, ანდერი. ანდერი და სამი კაცი ამიძე. დაიკიდეთ. გავხედავ პეტიშენე ის უყურე გიო. კაი. სკაუტ. რო არ შემოვიდეს და არ ამოყირაოს ეგ. ანდერი მოვიდა, წავიდა მიდის. დაიკიდე. არა, არა. ჩემბრალი იყო. დაშიფტე, ბიჭო, ნუ დარდი ხარ. არა, აცადე, კაცი. კონტენტისთვის. რა კონტენტს დაშიფტე და ასე. ნაის, კიდე ერთი. ვიცოდი რა. ოკეი. დაი, ეკოს არ ვაკეთებთ ხო აშკარად? არა, არა, ფორსი ჯობია. რატო? იმიტომ რომ 1400 გვაქვს კლას ბონუსი და 1400-ით შემდეგ რა უჩვენებს ვერ ფსორი კიდე. აი, დამარწმუნე. ყველას გაგაოცებ.
მოდი. გამოვიდო, სად სად გაფუჭ? ფლეში დინამიზე. არა, ის დამინახეს, ბიჭო დავიჯერო. ეი არის რა, რამპზე არის ბევრი ხალხი. პროსტა გლობალები არიან და ცდილობ გათამაშები. არა, იმენა ყველა ფერსაკეთებენ ტიპები. არა, ავეპემ დამინახავ. ერთი ლოუ მარცხნივ არის ჯანგლი. ძიტი ფილად მაინც. ციტი. ო, რამდენი ხალხია. დაიკიდეთ, ერთად რითეიკი. ჯანგლია კაცი ფილა. მან დარი. მინუს 85 სმოუკში. მარჯვნივ, სმოუკში. ოკეი, ეხა იყო. ოკეი. ხო, 9800 მექნა მე, ჩვენი არ ვიცი რამდენი გექნა. უნდა ვარ დამბლოკო რა აქცია. ძალიან ცუდი აზრია. მაგას ვეძახით ხმოტაობას. ეხა უყურებთ ბლუ როგორ მოკდება. მიდლი. მადლობა, მადლობა. საინტერესო იყო. მიდლი იყო კაცი. აი, მოდი დაიწყოთ იმალო. თუ ეძე შემოვა. კონექტორი შეიძლება ამოვიდეს. მინუს 99 ბრატ. ნაის. კონექტორი B. აი გრემპი არის მინუს 99. კონექტორი B. ოკალი. ჯანგლი. აი, ეს თხილად შემოდი, არ გასტეპო ვაფშე ის. აი, ამის დასევიობა კაი აზრია. კი, დასევი, კაცო. აი, მარტო ვიზაო მაშინ. აი, ზე თუ დამიდეს. ჯანგლი კაცო. მე ცე ისკენ ვარ. აუ, ისე ტიპია, ისე გამომხედა, რომ ვერც მივხვდი. წავიდნენ ბიზე, უეჭვი. ამ რაუნდს თუ მოგებ კორტექს მოგცემ. USB კორტექსს. ამ რაუნდს თუ მოგებ ექაუნტს. არა, არა, დაასეივე ის კალაშა, მერეც დამივარდა. აგე სადა? სამწალია. იქით იყურებოდა ჩასულიყო. მან რა იცი რომ იქით იყურებოდა. აი მან იქით რატო უნდა იყო? ფეხები გვერდულად კანო. ბოტასები იქით იყო შეატრიალებული. 53 ლაიკის ბოტასები ეს. 53 ზომა. პალასი შენ დაამოლოტოვე? მე არა, თვითონ ისო. თვითონ იმათ. აა, მაშინ პალასი კაცია. აჰა. ძა მომიც უყურებ ხოლმე ხან და ხან. აი ხან? ერთია კიდე. მიდლი პალასი კიდე. მინუსი გვაქვს კიდე რომ არ შეეტენ. მიდლი კონი კონია. 10 HP. გული გამის კტაჩი. აუ, აჰა, 27. აი, 6. ე, მე რა მიქნა, ბიჭო. უნდა ვამსულე წა. გადავ. სათავ. აკ, სადა? წინ წინ. იდან მიდის ნახე. ლომპე ხან ახე? არ ჯობდა და ასეივება? არა, ეს უნდა შეაკვდეს. ფლეშე იზა. ამას უყურე. აქ უყურე. წვანე. უყურე აქ. მესმის. იქნება უეჭველი გამბავა. აკაცია კიდე. იო, შენ არ გინდა რამს დაანებე, თავი მარტო პალასზე თამაში. ოპა, კონექტორი. პალას შეეშვი. ნაის. ორი ესე. და ეიზია. არ შეაკვდე? მოიცა. G2G დააბე. აუ, არა, მაღლაზი 13. აუ, არ ვიცოდი ინფო. ბიჭო, შეთანხმებულად, ეგე დროს უკვე შეთანხმებულად. ჯანგლისკენ. ჯანგლია? პალას. ეიზი შემოდიან. პალას უყურე, დაიმალე და პალას ახლა. აუ, არა. 66. One way გიგდია, მარჯვნივ ბიჭო. აი. ფლეში გინდა? ფლეში. თანაც ეთამაშეთ, всё, სამი უკვე. ნაპირს. რემპი და კიბე. დეფაულტი. ნაის. ვერაფერი დავაკეთე. გასაკეთებელი გაკეთდა. რა სიტყვით ამ 4-ის 20 ტყვიაზე? მაინც ოვერფაუერდი არ აღია. ხო, მეც ესე ვფიქრობ იმენ. დროპშემილია. კაი, შეთანხმებულად ისევ. ანდერი, კონი შეიძლება. ანდერი? რამპი ცარიელია. ჯანგლი შედი, რა ცის ფერი? ჯანგლი შედი. Thank you.
აუ ამის დი ორი მათი ბოლოხელი დაი ბოლოხელი ყველაფერს შედელო და პალასი კაცია აპარტის კაცია რამპი კაცი კონექტარი ვთხრიდოდ არა ხომ ჩამოხტა რომ მე მგონი პალასი მომავიქე ო ერთი კაცი პალასია პალას გიყურებ პალას გიყურებ ნაის სმოუკი აიღე ჯეთებში უკან მიდლი შორტი და სმოუკის ბიჭო აა ვინდოუ არ ამბობ პალაში დაუგდე სმოუკი არგენა არგენა ორი შორტი იმპო დაე მალე დროუნა მოიგო ეი ეი გასმოუკე ზომბი მაგ შე გადადით ყველანი დროა ბრატანი რა მოიგო ნაის მოიგო შემიძლია ტაქტიკა შემოგთავაზოთ თუ დამინჯერებთ მოვიგეთ. კი რა თქმა უნდა. მოკლედ მე და G2G მიდივართ პალოში, შიფტი. თქვენ სამი რაშავთ ანდერს, ამოდიხართ კონექტორში და ვრაშავთ მე ერთად ციტის. ბომბი მიგვაქვს ჩვენ. მიდმიო რაფეთქებას გისურვებთ ბომბისას, დავადით ჩვენ. თქვენ არ შეტყავთ ხო? ჩვენ გველოდებით. ბომს გიგდებ, ჩავხტებით ციტის კაც მოკლავთ და ბომს დავდებთ ეგრევე რა. მე რა გავრაშავ, მე რა შენ გამოყევ. შორტი? ამოთ კონექტორი, ამოთ. ჩამწე, დადე. დადე, დადე. დადარი, ბიჭო, კაცო. ა, ფიქე. აი მე სწორი, სწორი ბიჭო. არაც მაო. ჰუი მე 18. სასწაული მის კლიკი. არა და რანხელა თავი აქ. არა ეგრე სადღაც ნასროლი ტყვია, არასდროს არ გამიტყია ჩემს. ჩიტი. კაროში ხარცა. ექსაიტი მოხსენი. ჩო, თანა, აგიუნდე კაცი. ბიჭო, ეს ის არის რა ხვია. ნინჯა. ამის. აუტებ, აუტებ ჩა. მე არავინ აქ ექსაიტი ვაფშე. ლოუა ჯანგ ვინდო ის აქ ჩე. კაი ეს ავტო ბიჭო. ბიჭო, მე ძალიან შებოჭილი თამაშობ, იმენა ვაფშე ვერ თამაშობ. არა უშავს. აგარეს. იო, რანკს არ მოხსენ თუ არ მოვიგეთ და ტაქსო დაიკიდე ტაგებები. ტაგებაზე არის დაბა. მე მოთხი მომეცით? არა, მე მოთხი შენ წაი. ეგ მე მომეცი მე. ტიკეტი. ნიდა. ნაის. ტიკეტი. ტიკეტი, ტიკეტი. ორივე დაპლანტე დაპლანტე ვერ დავფა ძალიან ცუდად აუ არა რა არა დაი ეკო გვინდა ახლა ეკო გვინდა არა ძალიან აბდეითია გაძრია რა ქეკოს კარჩე ყველა მფრთხილად თამაშით ერთ მაჩს შეიძლება ორი ან სამი კაცი მოკლას და გაგუჩნდეს შანსი ამათი ხოცვა მაქვს ნახტომში დამოღავებული მაგრამ ხომი უნდა მივიწყო რა ერთად სადმე მაგლა შორტი ვიდოუ კონექტორი. აი, დავაი, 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 დავაი. შორტია, კაცი, შორტი. კიდია. ბაგაცილა, შედი, ჩქარა შედი. აუ, რა. აუ, აუ, ნეითვა გაბაჩერა, ბრატ. საზა იმათა წყოლიათ? ოუ, საზა. ცოტა დამაკლდა რა, 1 კილი მინდოდა და უიყიდი დიავანდეს. შევიდე? კი, კი. მოკლა წესი მოკლა. დეფა ფლეში. ვიდოუ არ შედენთ ერთი წუთი კონექტორი ამოვა. მე მოგდავ. მე ხო კარგი. დავისვრი და მე. ვაი, მე არ არსებო. არა, და ეს ესე ორი კაცი საერთოდ. მე მიაყოლე პული მიოთივით. არა უშს. კლენტი აიღე. ფორტი მოკალი? არა. სად მოკალ? არა. სიტი ლო, სიტი ლო. დიახ, ჩვენი. ო ბიჭო, გამარაში, ეს ბროს და ვიზე ბოლო. ვიზე იყო ბოლო, არ ვიცი სად არის. ფორტი აა, სამ. არც მანდა აღარ არის. ძალიან მნიშვნელოვანი ხელი მოიგეთ. ანდეს ჩახედეთ ვინმემ რა, იქ ვარდამის მოუკა. დიო წამო. მეგავას მოუკე. აგერო ყურე რომ არ მომი, არ მომხედოს უცხო. დავაი. აქ ყურე. მოიცეს, გაიწიეთ.
არ გინდა არა არ გინდა აუ ხუთ წამში მოკლავ ტისპაუნს და გავიდე თეიზე დაითვალეთ და ეიზე გადადით ყველანი და მე აქ ვისვრი რა ცოტა ხან წამოთეი წამოთ ჩემი ეს ჩავსვათ რა ვიდეოში ხა ეს თავში დაიწყება უყურებდი ხო და არ კლავდი კი კი არა ხმა გავიგე და მე ბაუ სადავა ორი ბიზა ვინ დაუშელება არა არა აუ სმოუკში პროსტა ვისროლე და გათიშე გამოშტევდა ტიპი ბიჭო ბლაინდი ვარ ბიჭო ეხლა არ დაგვის დაგვიდიფიუზო სწორედ თავს მოიკრო მანქანა არა შანსი არა მანქანაზე მანქანის უკან დიალოგი ოჩა ცოდი ფული აქვს შეგვიძლია უბრალოდ ნელა ვითამაშოთ პოზიციები ავიღოთ და მოვიგებთ რა ჯანგლი კონი ერთსა შადაო ერთსამი ხმა გინდა შიფ წამობი უკან უყურეთ უკრი და კაცი დაგადგებათ და მოკალით როა დაგადგათ ესე გელოდებათ. არა, ეიზე წავიდა კონექტორში. დამ. რა ჩავხტებით, ბექსაიდი გავჩეკავთ და დავდოთ, რომ დანარჩენი ისტორია. 1 იქნება. აჰ. ნაის. ისტორიკოსო, ჯერმა შეგეჭოვე. აუ არა. არ სპეციალურად დაქტავენ მეთქი კონტენტი. კაი, მოიცადე. გაწმული, აუ, არა, ავეფებინო შევათან. ეგა, აა, საკმაოა. 7000 დავხარჯე ხო ახლა და მაგა საკმაოა. მოიცა, პირველი შედიხარ ბომბიანი. შევედი. მე აქ ვიქნები სო. ვიზა შევეკ. ნაის. ვაუ. მე მოთხს ავიღებ, თორე ბევრი ავეფებია. ეხა წესით უნდა გქონდეთ ან რაში ან ეკო ან რა. ერთი კაცი გამომყვეს რამპთან რა, გავზუმო. აი, გამომდი. ანდერი. გარაშეთ, ეი გარაშეთ. აპი მყავს. ეკო ერთ ვაგებს მე. არ ვაგებს მოიცა. იმიტომ რომ ორი ავეპე გოგ. კიდე აბუსტული იყო. კი, ვიც, მეგობარო, ვიც. ჩვენ გამოპალასტენ თუ შეძლებ. ტეტრისი, ის ტერსი. ნაის. კიბე. ჯანგლ. ეკოს რაღაცნა მოუხერხოთ რა. გადახტა მაცხნევა. ტურისტივით დავდივარ და იმაში, მირაში. მიდი რამპი ადი მე ყავს წამო. არა, ამოთ ორივე რამპი. დავაი, ადით უკვე. ვენი არის დავა და პოზიცია. ჯანგლი უნდა გავშვო და მაგით. Fire in the hall. Ჯიოშენ საიტზე შეირბია. საიტზე. ჯანგლია. დიფოლტი დავდე, დიფოლტი დადე. დამონტაჟე, დამონტაჟე. და მოკვდა ჯანგლი. 3 1-ზე ხარ. ეს ასისტი ჩამიტვალეთ რა თუ შეიძლება. სამი ერთზე რომ წავალოთ კონტენტი ისუს. არა, საჭირო. ეხა ხმას ვერ გავიგებ და? არა, დრო არა, ხარ ასე, ასეებს. MVP-ს გახდება G2G. არ არსებობს. აი, კაცი არა, მე მე ეკო ვარე. ბომს ბომს რა აფეთქებ ნახე რა, ყურე ხა. კაცი არა, არ აფეთქები არა. და როგორ იგება? მარტივია, ბომს ვინც აფეთქებს ის აიმებს. ხო, მაგრამ კილები გქონდათ თქვენ და. ხო, მაგრამ ბომბის აფეთქებით მოვიგეთ რაუნდ. წამოთ კონტაქტი ავიდეთ აიზე რა. ერთი დეფაულზე ან შადაუზე თამაშობს, მეორე ჯანგლია. საიდი მოუკლათ, მეორე ჯანგლი, მეორე აიზე შევიდეთ. ვინდა აგდექს მოუკ. იმან და აგდა და შადაუშია. ოკეი, მოხდა ესე იგი. ფლეშია რა. ვაფლეშე. აუ ეს პარტი ყოფი და ჩი. ოიმე რო გულიკობის კთო ა მათიმა ზუნგალა ჯიტოჯი კარაშაც თუ დამიგდა ფამრაულს მოვიდა აბა სადა ხარ ზმო შენს უკან ძიგლი დაგდა აი ვიღაც ვიღაცას მივეცი არა არის ხმაურეთ და ბიზე წავიდეთ ბიგავრაშოთ ერთად არის ხმაურეთ ბიგავრაშოთ ერთად ყველა ერთად წავიდეთ ახლოს რა იქნებით გავრაშოთ ამ მოლტავის მერე შევფრინდეთ ეგრევე ექსაიდი ექსაიდი იქნება ქორტი უნდა მოკლათ გაკონული აქვს შორტს. მაგათონი, საქმე ყורה. ნაის. ნაის, აპარც არავინ არ უყურებს.
კვა კაპა დაელასტი ჯიგა კიდე რამდენი გავაცხოს და შენ ორი kitchen და short shorty mark არა shorty mark კარი დაიმალე backside მაგრამ ხოდა low wire guys okay კონფერ კონტროლში ეკაცო ასე იღებს სახე აქ გაცლენენ მაგაში კაია 14 ეხა არ წავა გოგო ეკო უწევს და არ წავა გოგო ტოპი გასე შევასრულე სიტყვა საუბრობ კიდე დაგიდროპო თუ გინდა დაგიბრუნე გადაშენ ინვესტიცია გააკეთე ო ამოვიღეთ. ხოდრო, გივენა, მე შემიძლია ანდერს ვუყურო მაქსიმუმ. შენია, მეტი არ გქონდა. არ მომდი ხერ თეიზა. აი, გრი გამოიჭი. ის დამოუკა. მოიცა. თუ დამელოდები, მოუკლავ, დამელოდები. ვერ მოუკლავ? აუ, რა ტყილა მოუკლავ. ეი, გამორაშეთ, ეი, გამორაშეთ. დაიკიდე, არა უშავს. ინფო სად არის? ფოლო არ უცხო. დაიმალე, დაპლეტე და დაი აი განდერში იყო кайხის. ეს რამი მოვიდა PlayStation. აი მაც. ლევანდოვსკი სასადეთ. იო შენი ინფო აქ უნდა დაემალო. ვაფლეშებ. არ გინდა დაემალო. დეფაულტი. დეფაულტი. ნაი. აუ გენაცვალე. ბოლო რაუნდი და ეგ არის. ჯიჯი გლობალია. რანკი ყველა ვარიანტში. არა ვაჩი. აი დროპი რა. მაგარი გლობალი ვარ წვაო იმენ აჰა ვისკი და ტრაგი ტრაგი გეკნება ყველა ვარ ისე მეტარა იარა გადაიღე ძმა აჰა სანო ბიგავრაშო სანო ბიგავრაშო ბიგავრაშო ჭელი კი ბოლოს იმენა ქართულად დავამთავრე ბოლო ყველა მანქანა არ დაამალოტაო დაანაიდე პროსტო ყველა ვარიანტში მოქცენ ხა რა let's go ჩორტი ერთი ფანჯრის ქვეშ ანდერი მოკრა ფანჯრის ქვეშ ნაის Plant. Shorty, yeah. Ha, why me bomba, man? Shorty, low. Ერთი კაცი გადარჩა. Shorty, ბოლო shorty და low. ოო, ძალიან შარშია. ძალიან შარშია. აუ, გენდაცო. Easy, დაი. აბა, მისტიური მომენტი. Ტიტუჯი, დავაი, გლო. მისტიური მომენტი. მისაბრა. არ არსებობს, ბრატ, გაჩვდი, ნუ მე ხატავე. აუ, ნო. არ არსებობს. არა, ხერტო. რატო დამასპოილერი? არა ძმო, აღარ მომცემს ხო არ ნატო. ერთი თვე იმე. და სასაცილო იყო ეს. კარგი იყო, ბიჭო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ ექსპერიმენტისთვის და თამაშისთვის. ვიდეო დაიდება რა თქმა უნდა და ლაიქით გამოიწერეთ არხი და იყავით ჩვენთან ერთად თამაშეთ CSGO. კარგად. ანუ დღევანდელი დღით რა გავიგეთ რა ეს რანკ სისტემა მუშაობს. ხო, მუშაობს იდეაში რა. ესე იგი დღევანდელი ამ თამაშით მე გავიგე პირადად რომ თუ აქამდე თამაშობდი იმ ისტორიას განსაზღვრავს და სადღაც გოლდნოვაში გაგდებს რა. ანუ იქამდე რა რანკის იყავი. კაროჩე, ფაკ გეიბ რა. მე ეგ გავიგეთ. რა გეიბენი ეგეც სულელი არ ყოფილა რა, ესე. პირიქით გააუმჯობესა რაღაც პონჩი რა. ამასთან დაკავშირებით უფრო მეტ ინფორმაციას გავიგებთ და რაღაც პონჩი მოგაწვდით ჯგუფში და დისკორდში და ასე შემდეგ. კარგად.